საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში რეგიონული მედიის გამოფენა გაიმართა. გამოფენაზე რეგიონული მედიის წარმომადგენლებმა ბიზნეს სექტორს სარეკლამო შეთავაზებები წარუდგინეს. ღონისძიება კავკასიის უნივერსიტეტის მედიის სკოლისა და ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ორგანიზებით ჩატარდა. ეს პროექტი 2012 წელს დაიწყო. რეგიონული მედიის სარეკლამო გამოფენა ერთ-ერთი ძალიან საინტერესო პროექტია ჩვენთვის. უკვე მეორედ ტარდება ეს გამოფენა და ძალიან კარგი საშუალებაა მედიის წარმომადგენლებისთვის, რეგიონალური მედიის წარმომადგენლებისთვის დაუახლოვდნენ ბიზნესს და გააცნონ მათ თავიანთი სარეკლამო შეთავაზებები. ჩვენ მონაწილეობთ როგორც Regions G, ეს არის რეგიონალური მედია პორტალი, რომელიც თავს უყრის ყველა რეგიონში არსებულ სხვადასხვა ტიპის გამოცემებს. ჩვენ წარმოვადგინეთ გურული მედიის თავისებურება, ვცადეთ გამოგვეხატა ჩვენი გამოფენით, მე მგონი საინტერესო გამოფენაა, თუმცა ჯერჯერობით ეს მეორე წელია ბიზნესმენების ნაკლებობა იგრძნობა, როგორც ჩანს, მათ ნაკლებად აინტერესებს რა ხდება თბილისგარეთ საქართველოში.